მოსწავლე, ეხლა მე შენ რაღაც შეკითხვებს დაგისვამ, რომლებიც უნარებში გამოგადგება და შენ მიპასუხე, კარგი? ნუ კარგი. მაშინ დავიწყოთ, რა არის კორონაცია? კორონაცია, კორონა შოკოლადია. შენ მითხარი, რა არის სტერეოტიპი? სტერეო არის რადიო და რადიოს ვიღაცა დეპი. მითხარი, ვინ არის კინოლოგი? კინოლოგი არის, ვინც კინოებს იღებს. ვინ არის მოკრძალებული? მოკრძალებული, ვისაც კრძალა უყვარს, მოსწონს. შენ მითხარი, რა არის ანშლაგი? ანშლაგი? შლანგი? შენ მითხარი, რა არის ეგზემპლარი? ეგზემპლარი ჩაბარებ შუაში.